კრებო დაგიბრუნდით. დღეს ვაგრძელებთ თამაშს. რა თქმა უნდა, პეს 2019-ში ივენტუსის ასე ვთქვათ კარიერას ჩემპიონთა ლიგას თამაშობთ ექსკლუზიურად და ჩვენი შემდეგი მეტოქეა ტოტენჰემი, რაღაც ცნობილი გუნდი. და რა თქმა უნდა, კეინი და ასე ვთქვათ მისი გუნდი მთლიანად არის ძალიან მოტივირებული გამარჯვებაზე. ჩვენ რა თქმა უნდა ყავს რონალდუ, ას დიდი პლუსია. დიბალა, მანძუკიჩი, ნუ აქ ისეთი არავინ. კარგი გუნდი ყავს, მაგრამ მთავარია როგორ განვითარდება ეხლა მოვლენები და მოვიგებთ თუ არა ამ მატჩს ჩვენ, რადგან გავიდეთ ფინალში. და თავის თამაში პირველ საყარ დავაყოვნებ. აქ ამ სტადიონზე იქნება თამაში და ნახოთ როგორ განვითარდება ჩვენი მოვლენები. ფინალეს ვიღებდი, თუ არ გახვთ ეს ვიდეოები ნანახი, შეგიძლიათ ნახოთ. ასე რომ დავიწყოთ მატჩი, მეგობრებო. და უნდა მობილიზდეთ, რა თქმა უნდა. პროტოტენჰები არ არის სახუმარო გუნდი. ახო, ახო, ახ, დასვა, დასვა. აი, ხა გადარჩი, ნუ ძალიან სწორად ვითამაშე დასვაში. ამათ გოლი არ უნდა გავატანინო. ეგრე გამოვიტანე, მაგრამ სად კარგად ვერ გამოვიტანე. აი ხა შეიძლება განვითარება სტრაფი შეტევის მაზუკიჩი ბურთით მიიწევს საჯარიმოსთან. კარგი ხარ. აჰ, ეს პასი აღარ გავიდა უკვე თორე. და ბურთი ჩვენია. კარგად ვითამაშეთ ხა. ოპა, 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 სად გამოაზრო მეკარი ბურთი. საღოლ და აფსაიდი, რა თქმა უნდა. რონალდო იყო აფსაიდში. კი, აშკარად აფსაიდი იყო. ნუ ტოტენჰემს ჯერჯერობით უპირატესობა აქვს. ჩემი შეცდომის გამო, მაგრამ გამოვასრულებ. აუ, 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 არ გადახვიდე რა. ჩანდება, არა უშავს. თავარია გოლი არ გაუშვათ და ერთი გოლი მინიმუმ მაინც გავიტანოთ. ოპა, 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 კარგი ხარ, მატუიდი. მატუიდი ბურთით. საკმაოდ დიდი მანძილი გაირბინა. დაარტყი რა. ამ შემოტრიალდებიან ეხა ჩვენი ფეხბურთელები იქამდე დრო გადის. და აღარ გვაქვს მერე სწრაფი შეტევის შანსი. ეხა გვიტევს ტოტენჰემი, იმ გონი. და დარტყმას გამოუვიდათ. დავისყოთ ეხა შეტევა ალექსანდრო ბურთით. რონალდოს მიმცეთ პასი. აია, აია. და მეკარემ კიდევ აიღო ბურთი. ა გამოიტანეს. შემდეგ სამწუხაროდ. ბურთი. არ და რა кай შანსი გქონდა ეხა ჩვენ. როგორ შეგვეძლო ჩვენ ეხა გოლის გატანა და ვერ გამოვიყენეთ სამწუხაროდ. და რა თქმა უნდა, მატუიდი ბურთით ისევ. და წამართვის ახლა ადვილად არ გამოვიდა ფინტაობა. ლუზე პასი ჩაჭრეს. და კარგია, კარგია. აზუკიჩი და სო, აი.
რაღაც ძალიან უმართლებს ეს ტოტენჰემს. კენ ნიჯაჯრობით არ ჩანს არ გამოსდის შეტევები საერთოდ. აჰ, კარგი რა. კან მინდოდა პასი რონალდოზე და არ გამომივიდა. 85 მეტრი რბინა ემგონი. მატუიდი, მაგრამ გაჩვენეს კიდევას კადრში. დასვაში უნდა მობილდეთ. აი ეს რონალდო ბურთით. წამახს ის, მაგრამ ჯარიმა რაღაც არ იყო. სალინი რაღაც მიტევს. და არ გამოვიდა ერთმან, ნული პირველი ტაიმი. ნუ, ჩემი უპირატესობით წარიმართა პირველი ტაიმი, მაგრამ იმედი მაქვს მეორე ტაიმში გაუნჯობესი უფრო და უფრო, რა თქმა უნდა, გული გჭირდება. ოდი დიბალა ბურთით. საღოლ დიბალას და გოლ, რა თქმა უნდა. რონალდომ გაიტანა თავისი გოლი. და იმედი მაქვს კიდევ გაიტანა. შესანიშნავი კომბინაცია აქვს დიბალა, არანაირად არ წაიქცა და შეინარჩუნა ბურთი, პასის გამოუვიდა და დამთავრა რონალდომ ეს ყველაფერი, რა თქმა უნდა. და გავაგრძელოთ. მოიხოდა ჩვენი გუნდი ნენელა. და დიდი იმედი მაქვს, რომ კარგადაც დავამთავრებ. ტრიპიერი თუ არ გაგიჟდა. აკეთე და ფლანგზე გადმოვიტანეთ ბურთი. ძალიან კარგი ხარ. ხედი რა ბურთით, ნახეთ რა სტარებს. და აგვართვის ბურთი. არ გამოვიდა ბურთის ჩაჭრა. და რა პასებს აკეთებს შეხედეთ გოლსა. ახლა ფრთხილად უნდა ვიყოთ ახლა. რა თქმა უნდა, დიბალა ბურთით. მისი შეჩერება ძალიან ძნელია ასეთ სიტუაციებში. კარგი რა, ეხა მაგით კი არ დაუმიზნე. მეკარეს ბურთი. ასე ვიდა, თქო და გვაქვს კიდე რომ გოლი გავიტანოთ. არ უნდა მოვეშვათ. ან გოლი კიდევ ერთი დუბლი რონალდისი. სხვა ვინ იტანა თუ არა რონალდო. там შვენიერი ბურთი გაიფორმა. შენი გოლებს იტან, საფის ვილება, რა თქმა უნდა, დემბელე შენ გავლიდა თუ შემოყავთ, შემოყავთ თუ ახსდები. ამ კვეთრი უპირატესობა გვაქვს. იგებს იტალიური გუნდი. აა, სულაც ჩავასწოდე აქ. არა უშავს მედია. კენ შევაჩერებ. აა, ფინალის. ადულა შევაჩერეს. არ იყო კაი პასი, ასე ვთქვათ. და ეს ვინ არის დიბალა?
არ გამოვიდა ჩანაფიქრი ჩვენ დიბალას. არსის პასი გავიდა, ნუ ფაქტია რომ კონტრშეტევებზე გადაოდივართ ხომე ხშირად, მაგრამ ისინი გადმოდიან და ეხა უნდა გამიმართლოს ეს და გამიმართლა, რა თქმა უნდა, ყველა ვერ დაარტყა. ტოტენჰემის ერთ-ერთი ფეხბურთელმა დიბალა ისევ ისე მინდოდა გოლის გატანა, მაგრამ არ გამომივიდა, მაგრამ ეხა რა ხდება. ოპა, ოპა. აიღო მეკარემ, საულ. საულ, საულ. ეხა ეს ფუტი ჩემი უნდა ყოფილიყო და არა, მოვიგეთ, რა თქმა უნდა, მოვიგეთ. ძალიან დიდი უპირატესობით მოვიგეთ თან. და ნახოთ აბა შემდეგი მეტოქე ვინ იქნება ჩვენთვის. რა ხდება Manchester City-ის გოლით. იგივს Manchester City. Barcelona 7-1. საგოლ. და Real Madrid Atletico-ს მოუგია. ახ რა ხდება? ეხა ვის ხდებით საინტერესოა. Manchester City-ს რა თქმა უნდა. დავიწყოთ მატჩი. საინტერესოა როგორ მოვიგებთ. ახ ნუ ამას ვერცვლი ალბათ. ნუ კი მინდა შევცვალო, მაგრამ მოდი ისე გავაკეთებ და დიბალა. ну агуэровთან შეჭიდება ცოტა რთულია, მაგრამ იმედია მოიგებთ. ესეთი კაი გუნდი ყავს ახლა ჩვენ, რომ წელით უნდა მოვიგოთ, რა თქმა უნდა. დიდი ალბათობით მოიგებთ. და ესეც ჩვენი იუვენტუსის სტადიონი, რომელიც ძალიან მაგრად და ლამაზად გამოიყურება. ჩვენ ფეხბურთელები და დიდი იმედი მაქვს მოვიგებთ. და დავიწყოთ მატჩი. აჰ, ძალიან სწორი პასით დავიწყეთ თამაში. და შევაჩერე ვინ იყო ეს, ალბათ აგუერო არ იქნებოდა. გადავიდა ბურთი, დიდი არაფერი. ამინაგად ჭარბად ჩავაწოდე. და კი ჩავაწოდე კარგად, მაგრამ აი თუნდაც არ გამომდიოდა. აი ხა შეიძლება გამიტანოს მომინები ძალიან კარგად, იმიტომ რომ დიბალა მიდის ფურთით. აი სპიტა დიბალა და არ გამოვიდა არაფერი. გეტყვით რამე ისეთი. ოპა, ოპა. ამი კარგად თამაშობს, აქ კარგად. კარგი თამაშია ზუსტად. ჩამჯერს ბურთი, მაგრამ არა უშავს ხდება ხოლმე. შედი რა არის ბურთით. კარგად მოვატყუეთ. ა გოლია, რა თქმა უნდა, გოლია, მაზუკიჩმა გაიტანა თავის გული. შვენიერი ბურთი. და ბედნიერი მაზუკიჩი. აი, კარად დაინახეთ ახლა როგორი საინტერესო ბურთი გავა.
ეგრევე მე კარი ვერც მიგანიზრა. ამა ეხა არ მივესით იმის უფლება რომ გაეთამაშე მინდათ თავიანთი შეტევა. არს უნდა მივსეთ შანსი ზოგადად, იმიტომ რომ ისეთი გუნდია საერთოდ, რომ ეს კარი მარი ყო ხო დავიჯერო. მატუიდის მიდია მიუვა თავით ფურთი კი მიუვი და ეს მინარი ხახით. დიბალა ფურთით. და კიდევ ერთი ფურთი გაიტანა მაზუკიჩმა. და დიბალამ ერთად შვენიერი კომბინაციით, ნუ ძირითადად დიბალა აკეთებს თავის საქმეს ძალიან მაგრად აქ. ნაგახარებული გულშემატკივარი კი არის. და 2-0 ძალიან ხშირი დროში, საკმაოდ კარგია პირველივე ტაიმში. 2-0-ს ვიგებ. და დიბალა გამწარებით მიდის. არ გამოვიდა ეს ჩანაფიქრი, მაგრამ შანსი გვაქვს ძალიან დიდითან. ავარი ფურთი. ხა ეს არის აი კომბინაცია მაინც და მაინც, მაგრამ კიდევ ერთი ბურთი რონალდო გაჭედა 3-0. ძალიან მაგარი ანგარიშია პირველივე ტაიმში. სასიხარულოა პირდაპირ ასე ვიტყვი, 3-0 პირველ ტაიმში. საკმაოდ დიდი ანგარიში თუგებს უკვე. ძალიან სწრაფად გამოიყენება Manchester City დღეს. საუთ. აია, შეცდომა დაუშვეს. შედი რა ბურთი და დაამთავრე ტაიმი ნაგლურად სპეციალურად. ძალიან დიდი უპირატესობა გვაქვს, 3-8, 3-ვე მაგას კარში შევიდა. ვი ასე ვიტყვი. რონალდო ან გადადიშენი ძალიან ფრთხილად უნდა ვიყოთ ახლა. და საღულ რა ბურთები გამოაზრო, მეთვალს დაინახეთ ახლა. ვინ იყო ზუსტად არ ვიცი, იმიტომ რომ ძილთან თამაშს უყურებ. რონალდოზე მივიდა ბურთი. თან რონალდომ უნდა გაიტანოს ახლა ეს. არა, არ ამგონია. ძალიან დიდხანს მომუნდა ფიქს დიბალა თუ არ ვხდები. ნაისე რონალდო ბურთით. ცეთარმა არ მოვიდა ახლა აზუგიჩის. არა, შეიძლება დავს ის გადანა. ესე რონალდო მოკლედ ვერ აჩერებენ რონალდოს ვერანაირად. ეს გააჩერებენ სამარაუდოდ. და გოლი დიბალამ რა თქმა უნდა დაამთავრა ყველაფერი.
Ball nach Ed Ronaldo. Mit Dio da Burti, Zalina Strapat. Da, schön die Finte Bit, das wird grad. Kaitana. Die Balamas. Otrit Nuri, Rasuke, Safumaru Angarisch, Nagradarare. Hat auch die Tag. Warum muss da wieder nur? Dann ist er auf jeden Fall schief, lieber Mara. Შეიძლება ძალიან დიდი უპირატესობა ფუფ აი როგორ ორი გამოვიყენე ეს მომენტი აი ხა ხო შეიძლება რომ ძალიან საკაიფო კონტრა შეიძლება წამეწყობინა მაგრამ აი არ გამოვიდა რა ძალიან ჭიდრო თამაშობენ ამათა არ ვაგრძელებ პროსტა გოლის გატანას Ein Gonierte Kulik in der Hundert. Pro. Kriege ich etwas, ich kann nur mitnehmen. Sagol, Sagol. Mein Samart ist gut. Eras. Achere, Pijo. Argira. Ach, mit Argamo. Ერთი გოლის რო კიდე გაუტანოთ, ძალიან საკაიფო იქნება, მაგრამ არ ვიცი ნახოთ თუ გამოვა. ასე არ ამგონია მოასწრო. და 4-0 დამთავრდა. ველი მატჩი. და მოგიგეთ. დიდი უპირატესობით ასე ვთქვათ. Da wir schütten mit dem Finale schütten mit Barcelona, das mir gewöhnt war. Da immer die Kamerflips, da immer die Mauligeb. Da nachhut. Auch da haben wir die schon die Mauligebe. Aber da Jerry kam der, kriegt er jetzt schütten mit Manchester City. Das. Arbom sonst mara im Media, Mulje im Media. Und ich nur die Saison Mogebuli nach Titko Sali Azria Gara, kann ich schon mit einem Mainz mara. Nach Otschöne Ramidis. Da haben wir das Adi Musi, da haben wir Schitanda, aber das Medi Raundet. Ciao, Jerry, Bulti, Titkos, Mara, Argamo, Vita, Sedeva. Andau, Jerry, Vito, Ofte, Vicky, Jerry, Mike, Buda, Aguero, Sì. Ah, San, Nite, Venuque, Cosa di Nebule, Bicanan. Opa, da Ronaldo sind wir wieder am Schwenier, da das Thema. Das Mann befindet hier ist. Ich habe mich. Da darf ich auch ein Weg ist. Oh, man sucht sich, da darf ich auch ein Weg ist. Gut, die Liberati muss es, Sarah Pelli, ich meine es. Ich habe es nicht mehr. Ich habe es nicht mehr.
შედებოდა აი შეტევას ამოეწყოთ. შენი გადაცემა პირდაპირ ალექსანდროზე. რონალდო კაი რა ხელს მიუშვა. ახლა ხდებოდა არ ვიცი. Chance. Aha. Deswegen cool ist gerade einer 100. Old Chance. Das ist auch wohl. Wo wurde Mumat Uhr? Der Mat Uhr, die Gagisch da. Zwei Hock in der Burtik Arga, der Mara. Wir waren schon in Arzunet. Ich hab wieder das Oba. Da ja schon mal gar nicht was gegangen ist, da. Ronaldo sehen. Aus Platz haben wir sogar cool gestartet, na. Ah, da ist er gerade gegangen. Marcus Burti, Salim Marti, Gott. Der Job ist gerade der Argamoi Uri, bei dem ich dann gerade mit Rot Kohle auf meinem Katan Lili. Da schämt es, mit Burti. Mangram. Ich habe am Samidan, da war nachher, ich habe mir nachher, ich habe mir nachher, იმიტომ რომ ის ახეს და კიდევ ერთ გოლს გაუტან მოდი. მოიგო მეკარე. იგი არაფერი. Ich kann gerade mit Event da amat ich habe nach dem Match das ist bloß da also gut mich leben nur wieder und mal stand dann ist cool ай ахар да да ещё это шесть ума так иди ай вот так да первый тайм мунгес Mara, Schatz, mein Salat, in die Salon. Die Sammy Goliga ist anon. Talan muss an die Goliga machen, so sieht die. Die Balla Burtit. Da, random Kaitana, da ist Burti. Schöne Kombination. Da, da war auch Lappe wieder. Weil die Gold ist die Digga unter Not. Wort hat Merino. Wenn ich das mal sage. Am Predam Taura. Da war da ich wollte schon hier die Schette war ich, ha? Dybala, Karbis. Initiativa. The Droid.
ძალიან მალე მოტყუდა თედი გუნდი თითქმის. Да. აკეთებს ძლევებს. De Bruyne გაიყვანეს დროსტები. Lebt. Da habe ich da wieder Booty. Ასაღურა აი კომბინაცია ამას ქნია. რა მოხდა? ამის რა მოხდა? გავაგრძელოთ. Missing a sich Ajarindibia, Matum Jarindibi. Wait, it was a general gun in the air. Ah, a good and dark, madam. I can move the town starting green. And you say with me. Ახვილზე მისი პასი ხა ძალიან ჩაკეტილები არიან. დიბალა მედია ეხა მაინც გამოვა ნორმალური შეტევა. აიღო მეკარე. Ანუ სტარტ მომენტ ძალიან კარგი მიყარი ყავს Manchester City-ს. ძალიან ბევრი ფრთია მიღო. დაალია მარტო დაურჩით. ბა ამან სარაფია გამოვიდა. და გახარებული ივენტუსის ფეხბურთელები. ტერლინგი გამსუხრებული, რა თქმა უნდა. და ფინალს რა თქმა უნდა გადავიღებ, ოღონდ ცალკე გადავიღებ, მეგობრებო. თუ მოგეწონათ ახლა ეს ვიდეო და თუ გინდათ რომ ფინალს გადავიღო, აუსილებლად და კომენტარით და ლაიქით კილოსავთ შობას, რა თქმა უნდა. და მადლობა რომ შემგვერდით ხართ და წარმატებები თქვენ.